გამარჯობა. მინდა მივესალმო ყველას. დღეს 26 მაისია და დამოუკიდებლობის დღეს ზეიმობს საქართველოს უზურპატორი ხელისუფლება. ეს არ არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, ესაა ქართული ოცნების ივენთი. და მე ამ დღეს მე არ ვთვლი, რომ თავისუფალი ადამიანი ვარ, მე არ ვთვლი, რომ ჩემი ქვეყანა დამოუკიდებელი ქვეყანაა და დღეს დემონსტრაციულად 10 წლიანი ჩემი სამხედრო სამსახურის შემდეგ მე დემონსტრაციულად დავჭრი სამხედრო ოფიცრის ბარათს, ჩემი სამხედრო ნაწილის ბარათს, სადაც ვიყავი, იარაღის ბარათს, რომლითაც მქონდა ავტომატი მოკუთვნილი და სხვადასხვა სამსახურეობრივ ბარათებს, რომელიც ჩემი სამსახურის შემდეგ ვერავინ ვერ ჩამომართვა, იმიტომ იქიდან დევნით გამომიშვეს თინა ხიდაშვილის მინისტრობის დროს პოლიტიკური დევნით და წესით მე ესენი უნდა ჩამებარებია, უნდა მოსულიყო სამხედრო პოლიცია და ყველაზე მცირე წაეღო, მაგრამ ვერც ერთმა მათგანმა ჩემთან მოსვლა ვერ გაბედა მაშინ. ესენი დარჩა ჩემთან და რა თქმა უნდა მე დღეს ამათ დემონსტრაციულად დავჭრი, მაგრამ მინდა გითხრათ რა. მიუხედავად იმისა, დევნა გამიკეთეს შეიარაღებულ ძალებში სიმართლის გულისთვის და სამშობლოს ერთგულების გულისთვის. მოგვიანებით ქართულმა ოცნებამ განახორციელა ჩემზე პოლიტიკური თავდასხმა. აი ესეთი თავდასხმა. აბა მიდით და ნებისმიერს აი ნაკაწრი რო ქონდეს, ნაკაწრი იმის გულისთვის ჩაგსვამენ ციხეში. ჩემზე თავდამსხმელი დღისით, მზისით, პოსტივის კამერებით, თავისი ჟურნალისტით, თავისი ადვოკატით. აი ესე როდის მერე იყო მიდიოდნენ ადამიანთან საქმის გასარკვევად, ესე ჩამისაფრდნენ და ესე მომიწყვეს პოლიტიკური ანგარიშსწორება სიმართლის საუბრის გულისთვის. დღემდე დაუსჯელები არიან, მაგრამ მე ამხელა პროტესტი აი დღეს რომ მაქვს, მე ამხელა პროტესტი არ მქონია. რატო იცით? და ამხელა ზიზღი მე არ მქონია იმ ხალხის მიმართ, როგორიც დღესა მაქვს, რომლებმაც ჩემი სამშობლო საქართველო აქცია ბიძინა ივანიშვილის გრუზიად და ცრუთა ქვეყნად. და დღეს აი ამ გეს დავჭრი, იმიტომ რომ უპატიოსნეს ადამიანს. 7 წელიწადია ლამის წამოსული ვარ ჩემი ქვეყნიდან. დატოვებული მაქვს გიძულებით პოლიტიკურ დევნაში ვარ და აღიარებული ვყავარ საფრანგეთს პოლიტიკურ დევნილად. დევნილად ვყავარ აღიარებული. რატო იცით? იმიტომ რომ იყო ამის გარემოებები, ამაზე ქვევით ვილაპარაკებ და აი ეს ორგანიზაცია, რომლის ესაა ჩემი ორგანიზაციის ბარათი, რომლითაც ვახორციელებდი მე უფლებამოსილებას შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფია და დღეს ის არის ქაღალდზე. მის ფუნქციას ხო ვერ ვასრულებთ, იქ ქვეყანაში არა ვართ. ერთადერთი კაცი, რომელიც არის დარჩენილი საქართველოში, ეს არის სამედიცინო განყოფილების უფროსი, ახალგაზრდა ექიმი ბიჭი იყო, იმას 7 წლის მანძილზე არც ერთ აქციაში მონაწილეობა არ მიუღია, ჩვენ აპოლიტიკურები ვართ სრულიად, ვერ ვიტანთ ნაცებს, ვერ ვიტანთ ქოცებს, ჩვენ მიგვაჩნია ესენი ქვეყნის მტრებად და აი ხელს უშლიდით რა, შეიარაღებული ძალების ნგრევაში ყველაზე დიდი ფული იდებოდა ჯარში და ყველაზე დიდ ფულს იპარავდნენ შეიარაღებული ძალებიდან და სამი დღის წინ დაიჭირეს ეს ბიჭი და მთელი ოპერაცია ჩაატარეს ამ კაცის დასაჭერად რა. ახალგაზრდა კაცს მიუგზავნეს ქალი. მიჭირს ამაზე ლაპარაკი, შეიძლება პიროვნული მომენტებია, მაგრამ უნდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ თქვენ გაფრთხილდეთ, თქვენ იყოთ ფრთხილად, ძალიან ფრთხილად. და როგორც კი გამოვიდა ამ მანდილოსნის, იმას თუ მანდილოსანი ქვია, ეგრეთ წოდებული შეხვედრის ადგილიდან, ხვდება პოლიცია, ჩვენი საამაყო პოლიცია და კამერებით, ყველაფრით, იმით, აი შენ ჯიბეში ნარკოტიკი გაქვს და ამოუღეს ნარკოტიკი, მოხმარების ეგრეთ წოდებული დოზა, რომელზეც არ აღმოჩნდა ამ ბიჭის არც დნმ-ის კვალი, გადაიყვანეს სამხარაულის საექსპერტო ბიუროში, სადაც არ აღმოჩნდა მის სისხლში ნარკოტიკის კვალი და მერე ეუბნებოდნენ, აი შენო არ ყოფილხარო ბიჭო, მომხმარებელი ბიჭო, შენო იქნებაო ვინმე ვინმესთან გაგატანაო და ბარიგობას ტენიდნენ. ბარიგობას ტენიდნენ. ის ეგრეთ წოდებული მანდილოსანი საერთოდ დაიკარგა სოციალური სივრციდან, სამი დღის განმავლობაში აწვალებდნენ ამ ბიჭს, არ მისცეს არც ტელეფონის ზარის უფლება, ექცეოდნენ ფიზიკურად, აყენებდნენ შეურაცხყოფას. ერთადერთი დაკავების მოტივი იყო რა ურთიერთობაში ხარ შენ სამსახურეობრივ ჩემთან ჩემზეა ლაპარაკი რა. რა კონტაქტები გაქვს, რას გავალებს, როგორ გავალებს, რა ურთიერთობებში ხარ, რა უნდა დავავალო თქვენ დედაატირებულებო? რა უნდა დავავალო? კაცი პარნიკში კიტრს და პამიდორს თესავს და მოჰყავს. და უსასყიდლოდ ეხმარებოდა ყველა მთავრობის მიერ გაწირულ ვეტერანებს. თქვენ იცნობთ ამ ბიჭს სახეზე, მე უბრალოდ არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ საქართველოა და მის სახეს დაგვარს იცით რატო არ ვამბობ, იმიტომ რომ დედა ყავს ონკოპაციენტი და მერე ეს ნაბიჭურები აი ესე ემუქრებოდნენ, რომ აქედან დროზეო თუ არ გახვალო, დედა შენი ონკოპაციენტია და რო გაიგებ შენ ამბავ, შეიძლება დარდით მოკვდეს სანამ სახლში მიხვალო რა. და 3000 ლარი შეტენეს ჯარიმა. ბიძინა ივანიშვილს მინდა მივმართო. ბიძინა ივანიშვილო. 3 700 000 ქართველი რო დატოვე საქართველოში. შენ ქურდო ნაციონალური მოძრაობა, შენ ნაციონალური მოძრაობა დამნაშავე კადრებიდან გაქურდე და გაიხადე ქართულ ოცნებაში მაგ. ამ 3 700 000 კაციდან 26 000 პატიმარი რო გყავს. 400 000 ბავშვი როა და 800 000 პენსიონერი როა ქვეყანაში. 1.5 მილიონი სოციალურად დაუცველი როა და გაეროს მონაცემებით 800 ბავშვი რო შიმშილით კვდება ჩვილი ყოველწლიურად ქვეყანაში, ეს არ არის? ეს არ არის შენი გრუზია? ეს ჩემი სამშობლო არის? რა მაქვს მე საერთო, მე შეიარაღებული ძალების თადარიგის ოფიცერმა, რომელმაც ღირსებისა და სინდისით ვემსახურე ჩემ სამშობლოს. სამჯერ ვიყავი დათხოვნილი, იმიტომ რომ არც ახლა ეს სისტემას არ ვეგუებოდი და დამითხოვეს. მადლობა უფალს რომ არ მომკლეს და გადავრჩი, თურმე ამათ უნდა გადაუხადო მადლობა რა, ამათი დედა ვატირე ამათი. მერე იყო და ხიდაშელმა დამითხოვა, მერე იყო და კიდე დამითხოვს. ბიჭო, თქვენ უნდა გადაგიხადოთ მადლობა და ბოდიში? და რა მაქვს მე საერთო იმ ძაღლებთან თავს რო ძალოვან უწყებებს უწოდებენ და თავისუფალი ვარ მე? აი ეს ხო თქვენი ბარათია. აი, ჯერ წაიკითხეთ. კარგად წაიკითხეთ, ნომერიც ნახეთ, აი აქედანაც ნახეთ. კარგად დავაკვირდით სისხლის ჯგუფი, თვალის ფერი თუ რა როგორც წერთ მაგ რა. როგორ უნდა მქონდეს მე აი ეს ბარათი, აი იმხელა პროტესტი მაქვს რა. 20 და 50 ევროთი აგროვებენ დღეს ემიგრანტები, კი რაც თანხა მქონდა მე მქონდა და რაც არ მქონდა ოფიციალურად გამოვაცხადე საზოგადოების ჩართულობა ამ ყველაფერში, იმიტომ რომ საზოგადოება უნდა იყოს ჩართული, საზოგადოების პასუხისმგებლობის ამბავიც არის. და თუ ბიძინა ივანიშვილის ბიუჯეტში რო შევიტანოთ ეს 3000 ლარი, აი ამ ნაძაღლარების საქმიან ნასაქმარი, პატიოსანი კაცი რო დაიჭირეს და დღეს მე ამათთან ერთად უნდა ვიზეიმო დამოუკიდებლობის და თავისუფლების დღე თურმე რა. რა შეხება მაქვს მე თქვენთან? რა შეხება მაქვს? ბიძინა ივანიშვილის გრუზიას მცველებო, გრუზიას მცველებო, რა სამშობლო, რა საქართველო, რა სიწმინდე? რა აქვს თქვენთან სახელმწიფოებრივს? თქვენა ხართ ჩვეულებრივი გორილების ბრბო. მე არ შევიგინები ამ ვიდეო ლაივში, რომ ბევრმა გააზიაროს. ისე კი მინდა გინება რა. სამხედრო ნაწილი 06328 საშტატო იარაღის მიმაგრების ბარათი. უკან გაიკეთეთ. აი სახელმწიფო ბეჭედი. თავზე რო დამესხნენ, იმათი დალაგება შემეძლო კვატებივით იქ რა. მაგრამ თავში არ მომსვლია, რომ მით უმეტეს იარაღი გამომიყენებია რა. მით უმეტეს იარაღის და არა მარტო ერთი ტიპის და არა მარტო ერთი ხასიათის მშვენივრად მოხმარებაც ვიცი და აი ამათმა დილეტანტების დონეზე თუ იციან, ხო? მე ოფიციალურად მასწავლიდნენ როგორ მომეკლა მტერი. და თუ სამხედრო პირს და ძალოვანი უწყების წარმომადგენელს არ გააჩნია მორალი, არა აქვს სინდისი, არა აქვს ნამუსი, რა აზრი აქვს ასეთ კაცს ერქვას სახელმწიფო მოღვაწე, სამხედრო მოღვაწე. როცა ძაღლი ხარ და როცა შენი, აი სამხედრო ნაწილის ნომერი და ბეჭედი კიდე აქედან. როცა შენი ერთადერთი მისიაა გააკეთო კრიმინალი. და არანაირი. იდეალი არ გაგაჩნია, არანაირი იდეალი არ გაგაჩნია, გარდა იმისა, რომ პატიოსან კაცს ჩაუდო წამალი. თქვენ ნარკოტიკით მოვაჭრეებო. შეუსინდისოებო. მე მაგრად მრცხვენია, რომ მე ძალოვანი მერქვა და არა, მაგათაც ძალოვანი ქვია რა. ბიძინა ივანიშვილის შვილი ხო ჯარში არასოდეს არ იმსახურებს, არც ერთი, არც მეორე, არც მესამე. გომელაურის შვილი ჯარში არასოდეს ხო არ იმსახურებს. აი ეს აფხაზეთის დროს გათახსირებული ნარკომანი როა ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსად რო უსვით, ის კრიმინალი. უპატიოსნესი ბიჭი რო ლამის მოკლა, აი მაშინ რა ქვია, ქუჩაში კობა კობალაძის შვილი, ისიც ხო არ წავა ჯარში და ხო არ იმსახურებს. ღარიბაშვილის შვილი ხო არასოდეს არ იმსახურებს ჯარში. მე ვინ უნდა დაიცვას ეს ქვეყანა? ჩვენნაირმა ადამიანებმა უნდა დაიცვას ეს ქვეყანა მარტო ჩვენი ვალია ქვეყანის დაცვა. აი ეს ნაბოზრები რო გვყავდნენ ზურგში კარგად გამაგრებულები და როცა მოუნდებათ მერე ქვეყანაში ცოტა ტოტალური უმუშევრობაა. 3000 ლარს რო დაადებ ადამიანს გირაო და მერე ეტყვი აუ თუ არა გაქვო ხო ხა ვიცითო რა ქვეყანაში რა მდგომარეობაო, განვადებას გაგიკეთებთო. განვადება არის თურმე სახელმწიფო გირაოზე. ერთადერთი ეს რაც მუშაობს, ეს არის საქართველოს სასამართლო კომბინატი. კომბინატი. გავარტყი რა თქვენ სასამართლო სისტემას და გავარტყი თქვენ ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას. თქვენ არც დამოუკიდებლები არ იყოთ და არც თავისუფლები არ იყოთ რა. თქვენ არ იდარდოთ. აი ამ ნაკუწებს აუცილებლად შეგიგროვებთ და გამოგიგზავნით ფოსტით. და როდესაც მაგეთ მოხვდები, სპეციალურად პატივს არ მოგაგებთ რა საქართველოს საელჩოსკენ. აუცილებლად იქ სამკერდე ნიშნები და მედლები მაქვთ და მოგიტანთ და დაგიყრით. რო იამაყოთ. 3000 ვეტერანი ისე გამოყარეთ სამსახურიდან, ერთი თვალი არ შეგიხრიათ და პატიოსან ბიჭს ხვდებით და უდებთ იმაში ჯიბეში ნარკოტიკს. რა ვიცი ახლა მე ქალთან გავლა თუ ცოდვა, თქვენ კაცებთან დადიხართ და მაგას არ თვლით ცოდვად და ახალგაზრდა უცოლო ბიჭი თუ იმასთან წავიდა, რა ქვია, ქალთან წავიდა, ეს უნდა ჩავთვალო ცოდვად? კი, შეიძლება მორალური საკითხია და მისი ამბა, მაგრამ ბერობა არ უნდა იმ კაცს. რა ვიცი, წვერებში და ანაფორაში ჟიმაობთ თქვენ დაატირებულებო და თუ მორალური საკითხი არის, მაშინ თქვენგან დავიწყოთ, რაღა ერის კაცებიდან უნდა დავიწყოთ ეს ყველაფერი. სად არის საპატრიარქო? რატო არ იღებს ამ ყველაფერზე ხმას? რატო დუმს? მოქალაქეს რო ჩაუდებ ნარკოტიკს ჯიბეში და თავი რო პატიოსანი და ამაყი გგონია, მე არ შემირცხვენია თქვენი ღირსება. სად არის თქვენი ღმერთი? არ ვიცი, გული მტკივა ძალიან. ძალიან იმედგაცრუებული ვარ. იმიტომ კი არა, რომ ეს მანდა მაინც აი ჩემ მეგობარს და ჩემი ორგანიზაციის ერთ-ერთ წევრს უქმნის, არა, იმიტომ კი არა. არ შეიძლება პატიოსანი და უსინდისო ადამიანების ერთად შედარება. დღეს რო ასე გლობალურად ამბობს ბევრი, აი შენ ჯაფარიძის პატიმრობა გიხარია და შენი მეგობრის პატიმრობა არ გაგიხარდა. მე არავის პატიმრობა არ მიხარია. უბრალოდ ადამიანი, რომელიც პროსტიტუციას და ნარკომანიას ლეგალიზაციას უკეთებს და აქ მცდელობა ამისი, რომელიც კოლაბორაციაში იმყოფება ხელისუფლებასთან, ეგენი არ იყვნენ მარიხუანის ლეგალიზაცია რო უნდოდათ? ეგენი იყვნენ, ხო? არ შეიძლება იმის შედარება პატიოსან ადამიანთან. არ არის ჯაფარიძე პატიოსანი ადამიანი, ეგაა ჩვეულებრივ კოლაბორანტი. და პატიოსანი ადამიანები ისჯებიან, იმიტომ რომ პატიოსან ადამიანებს არ აქვთ ტელევიზია. პატიოსან ადამიანებს არ აყავთ გვერდში მდგომები. სად არის სახალხო დამცველი? შემიძლია ვიკითხო სახალხო დამცველი სად არის? როგორ კაცს ნარკოტიკი ჩაუდვეს, მისი ზეწოლა მოახდინეს, ცდილობდნენ მის კომპრომეტირებას. და რა? სად არის სახალხო დამცველი? ეს ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი, მარტო ალეკო ელისაშვილის დისშვილი რო დაასაქმა მის ბიუროში. სამხედრო ნაწილი ისე და ეს ნემსაძე დავითი, ტაკ-ტაკ, ეს საშვი.. ბეჭედი, სახელმწიფო ბეჭედი. თქვენში არაფერი სახელმწიფო არ იყოს, თქვენ ვერიშვილებო. სადა გაქვთ სახელმწიფო? სახელმწიფო ბეჭდებს რო ატკაცუნებთ. ახლა მეც უნდა ვატარო ესეთი რაღაცა და უნდა ვიყო ამაყი და თავაწეული და აი იმ განდონმა იმან ქუჩაში რო უდანაშაულო კაცს ნარკოტიკი ჩაუდო ჯიბეში, იმასაც სამხედრო პირი უნდა ერქვას. მე არ ვიცი, საიდან დავიწყო, ან რით დავამთავრო. ან რა უნდა იყოს საბოლოო ჯამში ჩემი გამოსვლის მოტივი, რა იმედი უნდა მივცე მე ჩემ ერს, როდესაც უზურპირებულია ჩემი ქვეყანა, ჩაახრიგინებენ ამ ეგრეთ წოდებულ კოლოფებს. ეხლა იქ რეგიონში ყველაზე სუსტი სახელმწიფო ვართ, ჯარი უსუსური, უმაქნისი, უვარგისი, პოტენციალის არ მქონე, მორალწართმეული, კონსპირაციული ბუდე. ეს ახალგაზრდა ბიჭები შეყრილი იქ, ვინც არ იცის ომი რა არის, ვინც არ იცის ეგენი ომის დროს რას აკეთებდნენ, უყვებიან ზღაპრებს, ვაჟკაცები იქედან გაყარეს, რომ სიმართლის მთქმელი ამ ბიჭებამდე არავინ არ დარჩეს და თუ რამე მოხდა და დაგვემართა და ალბათ მოხდება ის, რომ საბოლოო ჯამში რომელიღაცა არმია შემოვა და დაგვიკავებს უბრალოდ, იმიტომ რომ აღარ ვიქნებით არა ძალა, იმ ძალასაც ვერ გავწევთ ბრძოლის ველზე ღირსეული სიკვდილი რო ქვია და ამითი დასრულდება ყველაფერი. ბიჭო, ქართული ოცნების წარმომადგენლებო, თქვენ ნაძირლებო, თქვენი წარმომადგენელი გუშინ წინ თურქეთში, თქვენი ხელისუფლების წარმომადგენელი თურქეთის პოლიციამ დაიჭირა დიდი ოდენობით ნარკოტიკის გადაზიდვის ფაქტზე. თქვენი ხელისუფლების წარმომადგენელი. ვის უნდა ჩაუდოთ თქვენ ამის მერე ნარკოტიკი, ბიჭო? შავი ფულის ბიზნესი, ნარკოტიკის ბიზნესი პოლიციის მიერაა პირადად წახალისებული. სად არის სახალხო დამცველი, რატო არ იწყებს ამ ფაქტზე გამოძიებას? მე ოფიციალურად, აი სტრასბურგში იქნება, სხვადასხვა უფლებადამცველ ორგანიზაციებში საერთაშორისო მასშტაბით ყველგან დავწვავ სახალხო დამცველის სურათს, იმიტომ რომ მე ხელისუფლებას რა ველაპარაკო, უზურპატორები არიან და ვსიო, არიან და არიან. არ მალავენ, მაგრამ ეს ნაბიჯვარი ეს რა დღეშია, ეს ამას რო შეეკითხო ხალხის დაცვაზე რო აქვს პრეტენზია. ერთხელ რო არ გამოუყენებია სახალხო დამცველის ტრიბუნა ვინმეს ღირსების დასაცავად. მარტო ალეკო ელისაშვილის დიშვილს რო ეფარება საშოზე მაპატიეთ რა. სახელმწიფო ბეჭედი, არ დააფურთხეთ და არ გაიკარით თქვენი სახელმწიფო ბეჭედი. უკან თქვენ ნაბიჭვრებო, თქვენ აი თქვენი სახელმწიფო ბეჭედი. ვის დაცვაზეა ხალხო ლაპარაკი? სრული საგიჟეთი ხდებოდა ჯარში, სრული საგიჟეთი ხდებოდა 1000 წრეს გადატანილი ადამიანები, 1000 წრეს გადატანილი ადამიანები ჯარისკაცებზე გეუბნებით, აი რო იცოდეთ რა, რაში იყო საქმე. უამრავი მათგანი ამდენი პრესის, ამდენი უბედურების მერე მისიაში ნამყოფი, ამდენი ტრავმების მერე, მორალური ტრავმა, იქ ხომ ჩვეულებრივ მკვლელობები მიდიოდა. იქ ხო ჩვეულებრივ ადამიანებს ხოცავდნენ. და ზოგის ფსიქიკა ამას ვერ უძლევდა, ჩემო კარგებო. ძალიან ბევრი ისტორიაა დასაწერი და სათქმელი რეალობაში. ქართულ ჯარს უწევდა აი ამათი ტრაკის თამაშებისთვის, ესენი რო გაეპრევებიათ ყველაზე ცხელ მისიებში მონაწილეობა, სადაც გერმანიის ჯარი, სადაც სხვა გაერთიანებული ქვეყნის ჯარები არ შედიოდნენ, თავიანთი მოქალაქეების დაკარგვის ეშინოდათ. ქართულ ჯარს იქ უწევდა ყოფნა იმ ცხელ ადგილებში, როცა ჩვენ ვიყავით ოკუპირებული სხვის მიწაზე ვიდექით როგორც საოკუპაციო ჯარი. ესაა სიმართლე, სამშვიდობო მისია. და ეს ტრავმირებული, ფსიქოლოგიურად ტრავმირებული ბიჭები ეხლაც მახსოვს, აგერა მაქვს ყველაფერი, არა უნდა შეგახედოთ. რამდენი დოკუმენტაციებია. ეს ყველაფერი არის აი ამ ჯგუფის ნამუშევარი მათი შედეგები, ვისაც დღეს დევნის ქართული ოცნება. აი ეს დოკუმენტაციები, აი მე კიდე მინდა რომ შეგახედოთ, უბრალოდ შეხედოთ რამხელა მასალებია ესენი ყველაფერი, ესენი არ გეგონოთ თქვენ პატარა მასალები. ესენი ის მასალებია, რომელსაც ჩვენ უკეთებდით შესწავლას და მერე ამ ყველაფერზე ესენი გარეყდებიან, მარტო გარეყდები. დაახლოებით 200-300 სტატია არის და პუბლიკაცია მიცემული. ამ ყველაფერზე. ის ბიჭი ერთადერთი მისიაში ავღანეთის და ერაყის მისიაში ნამყოფი ვაჟკაცი ბიჭი, ეს არ დავასახელებ მის სახელს და გვარს. გარეთ რო გამოვიდა დათხოვნიდან, შვებულება ქონდა მცირეხნიანი, ჩაიკეცა ასე ემბრიონის პოზაში და გაითიშა. და ვეღარ ადგა ფეხზე. და გაახილა თვალი ფსიქოლოგიურ। უკაცრავად ფსიქიატრიულ საავადმყოფოში თბილისში. და ნაცვლად იმისა, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ამ საკითხს მოკიდებოდა სენსიტიურად, სისხლის სამართლის საქმე აღუძრეს ავადმყოფ კაცს, რომელიც დარჩა ავადმყოფი თავისი ცხოვრების ბოლომდე. და რომ არ ყოფილიყო ის ბიჭი, ვინც დაიჭირეს. რომ მისი დასკვნა არ ყოფილიყო შესაბამისი. რომ მისი მიმართვა არ ყოფილიყო თავდაცვის სამინისტროზე, ხო? აი ესეთი უამრავი შემთხვევა რო გვქონდა ჩვენ შეიარაღებულ ძალებში, დარჩებოდა რა დონეზე, იცი? ავადმყოფს წაიყვანდნენ ციხეში და გაასამართლებდნენ. ყველაზე მცირე ამისი მცდელობა ხო ექნებოდათ. ამას აკეთებდა ქალბატონი თინა ხიდაშელი და მისი ბანდა. ამას აკეთებდა გენერალური შტაბის უფროსი სინკარა, რომელიც ასე ერქვა გენერალი სინკარა, რომელიც ჯარისკაცებს ყაზარმებს უყიდიდა, სინკარებს აძრობდა და ვახტანგ კაბანაძე გმირი გონია დღეს ბევრს რამდენი რამე არ იცით. თქვენ გაჭირვებულო საქართველოს მოქალაქეებო და თქვენ გგონიათ რომ იმ ჯერ არ მინდა არავის შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ სამწყობრო სვლასაც თავისი ცოდნა უნდა რა. იმ ჩხარიხილებული კოლოფების მერე თქვენ გგონიათ რომ ქვეყანას ჯარი ყავს და ღირსება გვაქვს და თავისუფლები ვართ. ყველა ომის მონაწილე ვეტერანი იქნა 3000 ვეტერანი, აი რაც განახეთ ეს საბუთები. 3000 ვეტერანი გაყარა იზორიამ სამსახურიდან. სადაა იზორია? ჯერ სააკაშვილის უკანა ლოკია იყო, მერე ივანიშვილის უკანა ლოკია გახდა და ასე შემდეგ. ამოვიღე თუ არა სიტყვა სააკაშვილის შვილებს მივმართე, იქ ტრანსფორმირებული გუბა სანიკიძის შვილს მივმართე, ბიძინა ივანიშვილის შვილებს მივმართე, შევთავაზე თუ არა მათ პირდაპირ ეთერი, გააკეთეს ის, რომ აი ერთი უნდა მატკინონ ეხლა გული და წავიდნენ და დაიჭირეს უპატიოსნიაში კაცი ნარკოტიკი ჩაო. რა შეხება გვაქვს ჩვენ ნარკოტიკთან? თქვენ ნარკორეალიზატორებო. მთელი ჩვენი არსებით ვებრძვით ნარკომანებს და ნარკომანიას. მე ძალიან ბევრი სამხედრო ვიცი, რომ ვერ გაუძლო დატვირთვას და ფსიქოლოგიური ამბების შემდეგ ნარკომანი გახდა. მე მაქვს მათთან დიალოგი. ჩვენი დიალოგი როცა იწყება, როდის იწყება, იცი? და როგორ იწყება, იცი? ჩვენ ვერ ვიტანთ ჩვენ თავს იმის გულისთვის, რომ ასეთი უნებისყოფოები გვაქციეს. ისინი თავის თავს ვერ იტანენ ასეთები რო არიან. და მე ისინი საზოგადოებას როგორ უნდა შევაყვარო. მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ მე მათთან ურთიერთობა არ მქონდეს. ჩვენ ერთი წარსული გვქონდა. ერთად ვიდექით, ერთად ერთი ფორმა გვეცვა, ერთად ვიბრძოდით. მერე ისინი ომში მოხვდნენ, დაინვალიდდნენ, ზეწოლებს ვერ ყველა სხვადასხვა ფსიქიკა აქვს. ამერიკაში პირდაპირ იკეთებენ ასე ჯარისკაცები ვენაში სხვადასხვა ნარკოტიკულ საშუალებებს, რომ გონებრივი და ფსიქიატრიული შვება მიიღონ. ჩვენთან ეს პრობლემა მოწესრიგებულია, რაღაცა მეტადონს თხრით პირში და ამითი მთავრდება ყველაფერი და იმ მეტადონის პროგრამაშიც თუ ჩეჩეკი ის დიდი პრობლემა არის კიდე. ნარკომანი კი არ არის პრობლემა. თქვენ ხართ ნარკორეალიზატორები დიდი პრობლემა ამ ქვეყნის. და ზუსტად ვიცი, ამით იცი რისი თქმა მინდა? სრული ინფორმაცია მაქვს და დეტალური ინფორმაცია მაქვს საქართველოში ვინ, სად და რომელი პოლიციელი როგორ ყიდის წამალს. თქვენ ხართ თვითონ ნარკორეალიზატორები, დღევანდელი ხელისუფლება. თქვენზე დიდი ნარკობარიგები ამ ქვეყანას არ აყავს. სახალხო დამცველს მოუწოდებ მე აქედან. კიდე ერთხელ მოუწოდებ აქედან. დღე ერთი მეორე არ გათენდეს, რომ ამ ფაქტზე იყოს დაწყებული მოკვლევა. გამოძიება იყოს დაწყებული, ჩემი ორგანიზაცია შეიძლება ქაღალდზეა, მაგრამ მე მისი ანულირება არ მომიხდენია. შეიძლება მე უარი ვთქვი სახელმწიფო ბარათებზე და მე არ მჭირდება სახელმწიფო ასიგნალები იმისთვის, რომ მე ვიყო ჩემი ქვეყნის რიგითი ჯარისკაცი და მიყვარდეს ჩემი ქვეყანა. ამას არ ჭირდება სამხედრო ბარათი, ამას არ ჭირდება სამხედრო წოდება. ოფიციალურად მივმართავ აგერ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო, იქნება თუ ეგრეთ წოდებული მხედართმთავარი თუ რა ვინც დანიშნეს ეხლა. ჩამომართვან ეს წოდება. არ მჭირდება მე სამხედრო წოდება თქვენთან რომ მიკეთებდეს ასიმილიზაციას. ჩამდებ ეგრეთ წოდებულ ნაძირალა სამხედრო ძალოვან პირებთან, თუ პოლიციის მაღალჩინოსნებთან. როდესაც ჩემ ქვეყანაში მოვა წესიერი მთავარსარდალი, მექნება შესაბამისი რეგალია და მექნება შესაბამისი სურვილი ვიცხოვრო ჩემ ქვეყანაში. მანამდე ჩემ ქვეყანაში სანამ ხართ თქვენ, თქვენა ხართ მოძალადეები, თქვენა ხართ ბარიგები, თქვენა ხართ ჩემი ქვეყნის მოღალატეები და ვაჭრები და მე არანაირი სურვილი არა მაქვს, არანაირი თქვენთან თანაზიარობა მქონდეს ნებისმიერი ფორმით. ჩემი ქვეყნის მარადიული საქართველოს მოქალაქე ვარ მე არ მჭირდება საბუთები, მე სისხლით ხორცით ქართველი ვარ. მესხვისი ერის და ჯიშის არსება ვერასოდეს ვერ გავხდები. მაგრამ აი ამ ორგანიზაციას, რომელსაც მე წარმოვადგენ, მე მის ანულაციას არ ვახდენ, მე ვარ მისი მეთაური და მე ვაცხადებ აქედან ოფიციალურად. ოფიციალურად ვაცხადებ, რომ მე ამ საქმეს მივიყვან ბოლომდე. იქნებით თქვენ თუ არ იქნებით თქვენ, მე ვიქნები თქვენ სასამართლო პროცესზე ერთ-ერთი პირი, რომელიც დაგადუმებთ საბოლოოდ, როდესაც ქვეყანაში აღდგება ჭეშმარიტი ტრიბუნალი, როდესაც აღდგება სამხედრო პროკურატურა, მე მოვალ იქ და ჩვენებას მივცემ თქვენს წინააღმდეგ რა. ძალიან მწუხარ. შეიძლება მე გამიგრძელდა ეს საუბარი, მაგრამ რო უყურებ, აი უნდა გადმოვრიცხო ის ფული და უნდა შევიტანოთ ამ დედაატირებულების ბიუჯეტში, რომ მერე ირაკლი სესიაშვილის ნაბიჭვარმა ქურდმა შვილმა, რომელიც უშიშროებაში ყავდა და დასაქმებული კობა კობალაძის ქურდმა და მოძალადე შვილმა, იქ ლელა ჩიქოვანის ნაბიჭვარმა შვილმა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გვარს რო უმალავს, მამამისის გვარს რო უმალავს საკუთარ შვილს. და ბევრმა ასეთებმა, ხო, რო შეძლონ ამ ფულის მოპარვა და ჭამა. მაგრამ ეს იმიტომ უნდა გავაკეთო, რომ ჩემი მეგობარი დავიხსნა ამ ტყვეობიდან რა. ვალდებული ვარ ეს რო გავაკეთო. მაგრამ ამავდროულად აი ამ ფაქტებს ყველაფერს იქ გავგზავნი, სადაც თქვენ არ გსიამოვნებთ და ამას გავაკეთებ რა. შეგროვდება მაგ 3000 ლარი. შეგროვდება, მაგრამ მე ერთ რაღაცას გეტყვით ქოცებო რა. ეს 3000 ლარი ძალიან გავს იუდას 30 ვერცხლს. არ გაამდით რა იუდა მაგ 30 ვერცხლმა. მინდა გითხრათ. პირიქით, სულიერი სიმშვიდე წაართვა. სასუფეველი წაართვა და მაცხოვარი წაართვა. მაცხოვარი გაყიდა. თქვენ სიმართლეს ყიდით. როგორც გენებოთ, როგორც გინდათ, ისე მოიქეცით. და აქედან დაუბრუნებ ხურდას მე იმ ნარატივჩიკებს. ბევრი რო ამბობს, რომ შენ ქვეყანაში რატო არა ხარ თუ შენი სამშობლო გიყვარს? მე ჩემ ქვეყანაში ვიყავი მაშინ, როცა ეს იყო ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და საჭირო. მე ომის დროსაც ვიყავი ჩემ ქვეყანაში, მე თქვენ იქ არ მინახიხართ. როდესაც თქვენ გარბოდით ეკონომიკურ ლიცეუმებში და თანხებზე ითვლიდით თქვენს მომავალს, მე მაშინ სამხედრო ლიცეუმში მილფებოდა ფეხებით შექმებში. მერე სამხედრო კათედრაში, მერე სამხედრო აკადემიაში, მერე 10 წელი ჯარში, მე თქვენ არც ერთი არ მინახიხართ. და არც ომში მით უმეტეს არ მინახიხართ. არც მერე არ მინახიხართ ministrების სახლებთან, ministrების ცოლების დასაქმების ადგილებთან, სამინისტროებთან, უშიშროების სამინისტროსთან, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, თავდაცვის სამინისტროსთან. აი ეს ბიჭი ყველგან იყო. ნარკოტიკი რო ჩაუდვეს. და თქვენ მე აქ და თქვენი შვილები მე იქ არც ერთი არ მინახია. Всё, finita la commedia. დამთავრებულია, როგორც იტალიელები იტყვიან, თქვენი კომედია. უკანასკნელ დღეებს დათვლით თქვენი პოლიტიკური ყოფის და ცხოვრების. ყველა ბარიგის დედა ვატირე რა, გაუმარჯოს ქვეყნისთვის წამებულ დისიდენტებს. დისიდენტები შექმენით და პოლიტიკური დევნილები შექმენით. ქარხნები და ფაბრიკები ვერ შექმენით, ინდუსტრია ვერ შექმენით. მძიმე მრეწველობა კი არა, გამოყენებითი მრეწველობა ვერ შექმენით. საბაგიროდ კრიმინალი შექმენით. უმაქნისი ჯარი შექმენით და ჩამდები პოლიცია შექმენით. და ბოლოს დავასრულებ, მე ძალოვან უწყებებს მივმართავ. როდესაც ფორმაში მყოფი პირი კრიმინალი უნიფორმით, სახელმწიფო უნიფორმით. თქვენ ხართ კრიმინალები სახელმწიფოს უნიფორმით. როდესაც თქვენ სახელმწიფოებრივი მომზადება არა გაქვთ, სახელმწიფოებრივი ცნობიერება არა გაქვთ, ამოცანა არა გაქვთ, მაგალითის მიმცემები არ გინდათ რომ იყოთ. ხო? მაშინ ვინა ხართ თქვენ? თქვენ ხართ დამნაშავეები სახელმწიფო უნიფორმით. და გეშინოდეთ მაგ პურის, რომელიც თქვენ შვილებთან მიგაქვთ. იმიტომ რომ მერე სიტუაცია რო შეიცვლება,. პოლიტიკურად არ ვამბობ, იქ ღმერთთან ცაში. იქ ვერ დამალავთ თქვენ ნამდვილ სახეს. და ამ ცხოვრებაში ყველაფერი ბუმერანგია, აუცილებლად ბრუნავს, კარგიც ბრუნავს და ცუდიც ბრუნავს. აი გამომიცდია ყველაფერი, მე გამივლია ჩემ ტყავზე და მე დღეს, აი გულახდილად გეტყვით, ერთი კი გააკეთეს, მატკინეს, კი გული მატკინეს უპატიოსნესი კაცის გაუბედურებით, მაგრამ სხვაც რო გაეუბედურებიათ და გამეგო, მე უფრო მეტად შეიძლება მტკენოდა გული. და სხვისმა ტკივილმა რომ მატკინა გული, მიტო ვარ დღეს აქ. თორე ჩემი განათლებით, ჩემი არსით და ჩემი ქვეცნობიერით, როგორმე ვნახავდი რა ამათ პოლიტიკურ რუკანალში ეგრეთ წოდებულ წინსვლის საშუალებას. ღირსება და სინდისი რო არ მქონოდა, მაგრამ რა არის ეს ცხოვრება ღირსებისა და სინდისის გარეშე? ერთხელ ვიბადებით და ერთხელ ვკვდებით, მაგრამ ყველასთვის ეტყობა ეს ასე არ არის. მე მამაჩემი რო დაიჭირეს კგბ-მ ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის, 3 წლის ვიყავი მაშინ. მამაჩემს წამდა, რომ საქართველო უნდა ყოფილიყო თავისუფალი. კიტა ბუაჩიძის შავი წიგნის გულისთვის დაიჭირეს სახლში, რო ქონდა. ბევრმა შეიძლება დღეს ეს წიგნი არ იცის, რა იდეოლოგიურ მორალურ საკითხებს ეხებოდა იმ დროს და იმ ეპოქაში. იმ დროსაც პრობლემა იყო სიმართლის ლაპარაკი, როცა დაიჭირეს კგბ-ს დროს. და ამ დროსაც პრობლემა არის სიმართლის ლაპარაკი. სააკაშვილის დროსაც პრობლემა იყო სიმართლის ლაპარაკი და ყოველ დროს პრობლემა იქნება სიმართლის ლაპარაკი, თუ შენ ტრაკი არ გექნება სიმართლის რო ილაპარაკო მაინდამაინც მაშინ. მნიშვნელობა ის კი არაა, ვიღაცა მონაწილეობას მიიღებს თუ არა ამ 3000 ლარის შეგროვებაში, არანაირად. ფული აქ მთავარ როლს არ თამაშობს. სიმართლის თქმის და სიმართლის გვერდში დგომის რამდენს არ შეეშინდება. აი სწორედ ამ ასპექტშია საუბარი და ამაზეა ზუსტად საუბარი. მეც მე არაფერს არ ვიტყვი. მე ჩემი გამოსვლა დავასრულე. ვისაც გაქვთ სურვილი, თქვენ ვეტერანებო, სამხედროებო, ვაჟკაცებო, 3000 კაცი რო გაგყარათ ხიდაშენმა და დუმხართ დღემდე და დუმხართ. ამოიღეთ ხმა თქვენი პლატფორმიდან. როგორც შეგიძლიათ ეს. მეგობართან, მეზობელთან, ახლობელთან ნათქვამი სიტყვა მართალი სიტყვა. ძალიან სერიოზული იარაღია ამ ნაძირლების დასამხობად და ესენი უნდა დაემხონ. და როგორც კატონ უფროსი ამბობდა რომში ყოველი გამოსვლის წინ, მე მაინც ვფიქრობ, კართაგენი უნდა დაინგრეს. აი ესე ვიტყვი ყოველთვის, რომ მე მაინც ვფიქრობ, ამათი კართაგენი უნდა დაინგრეს. და მე შეიძლება ამას ვერ მოვესწრო ჩემი ცნობიერებით. შეიძლება ღვალ მომსპონ, ზეგ მომსპონ. არ გამოვრიცხავ მაგას. კი. ამიტო არ გავჩერდი საქართველოში, რომ ოფიცერი ვარ, სამხედრო ვარ და საფრთხეებს ვაფასებ და მაგიტო. აზრი ჩემი სიცოცხლის გაცემის ჩემ ქვეყანაში ამათთან ესე პირდაპირ ფიზიკურ ბრძოლაში არ იყო. აზრი აქვს ამათთან ბრძოლას მარტო მაშინ, როდესაც ანგრევ სიმართლით ამათ უსამართლობას. მე არ ვიცი სანამდე ვიტყვი ამ სიმართლეს, არ ვიცი სანამდე შემწებს ამის ძალა, სანამდე ესენი ყველაფერს იკადრებენ. ქართული ოცნება არის სისხლიანი მკვლელი რეჟიმი. და ეს სიმართლე მაგათ აწუხებთ. მაგრამ კიდევ ერთხელ გთხოვთ ყველას, რომ ყველა გაჭირვებული ქართველის ტკივილი მიიტანოთ გულთან. ეს შეიძლება იმ აქციებზე, ვინც დადის ნაციონალურ მოძრაობასთან, დიდად გულზე არ მეხატება, მაგრამ იმ ბავშვებმა რა დააშავეს იქ, უკეთესი მომავალი რო უნდათ და ფეხებზე რო კიდიათ პოლიტიკურ მმართველობაში ვინ იქნება. არა აქვთ მათ იმის უფლება მოითხოვონ? წესიერი ხელისუფლება და წესიერი მთავრობა აქვთ. და რას უკეთებენ ესენი, იცი? დაჯარიმებული ხარ და შენ ანგარიშზე რაც არის, მოდი რა, ჯარიმაში წავიღებ ყველაფერს. და ანგარიშებიდან ისე აჭრიან ხალხს თანხებს, ვითომ ეს მათი საკუთრება იყოს. და სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი ერთმანეთში რო ბრძოლობდნენ 800 მილიონი რო მოაჭრა თუ რაღაცა ესეთი კატასტროფული თანხა იყო, ქონდა და მითომ მოაჭრა, ხო? სააკაშვილმა და ტექნიკურ ანგარიშზე დადო. ბიძინა ივანიშვილი რო დაბრუნდა, პირველი რაც გააკეთა სიმართლის აღდგენა, ეს იყო მისი თანხა დაიბრუნა სააკაშვილის ეგრეთ წოდებული ტექნიკური ანგარიშიდან, რომელიც სააკაშვილს იმ ნაბიჯვარს სხვათა შორის მის პირად ანგარიშზე კი არ ედო. იმას რაც ქონდა მის პირად ანგარიშზე ის ქონდა, მაგრამ სახელმწიფო ანგარიშზე ედო. სახელმწიფო ანგარიშიდან მის ანგარიშზე გადმოსულა ბიძინა ივანიშვილმა. ამითი აღადგინა მარტო სამართალი. სხვა ადამიანებს, ვისაც ქონება წაართვეს, ვინც გააუბედურეს, პირიქით, უარესი დაუმატა ზევიდან, რასაც უკეთებდა სააკაშვილი. ამის თქმა არის დღეს საქართველოში დანაშაული, თუ არა ის 3000 ლარი შეგროვდება. მეტსაც გეტყვით, ნახევარი უკვე შევაგროვეთ რა..